საქართველოს ევროკავშირის შორის ასოცირების შეთანხმების დღის წესრიგ გზა მოლაპარაკებების პირველი რაუნდი დაიწყო. საქართველოს მხრიდან მომლაპარაკებელთა ჯგუფს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე თამარ ბერუჩაშვილი ხელმძღვანელობს. ევროკავშირის მხრიდან კი ევროპული საგარეო ქმედებათა სამსახურის წარმომადგენელი დირკ შუბელი. მხარეები დღის წესრიგ გზა მსჯელობენ, რომლის მიზანიც ასოცირების შესახებ შეთანხმების განხორციელებისთვის მომზადება და მისი ეფექტიანი შესრულების ხელშეწყობა. Მოლაპარაკებების პირველი რაუნდი საგარეო საქმეთა სამინისტროში დღის ბოლომდე გაგრძელდება. Ეს არის დოკუმენტი, რომელსაც უნდა მოამზადოს საქართველოს ასოცირების ხელშეკრულების წარმატებული განხორციელებისათვის და შესაბამისად ჩვენ ჩამოვაყალიბებთ ევროკავშირის ჩვენ პარტნიორებთან ერთად იმ პრიორიტეტულ მიმართულებებს, რომელიც განხორციელდება უახლოესი სამი წლის განმავლობაში. ასოცირების შესახებ საკითხები სათითაოდ გავიარეთ. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი დოკუმენტია, რომლის დახვეწაც მუდმივად მიმდინარეობს. ჩვენ მარტში დაუბრუნდებით, რათა უფრო საფუძვლიანოდ გავიაროთ ეს საკითხი. September.